განმოგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან. ჩვენი ბოლო მსჯელობა ეხებოდა ტატიანეს სირიელის მოძღვრებას ძეღმერთის მამის სიტყვის, ბერძნულად ლოგოსის შესახებ და როგორც აღნიშნავდით, სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც და აღნიშნულ თემაზეც, ტატიანეს სირიელის მოძღვრებაში თან არსებობს მართლმადიდებლური აზრის გამოკრთომანი, უდიდესწილად კი მისგანვე მყარად ვერ მოაზრებული და შესაბამისად გაუკუღმართებული სწავლებანიც აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით სახეზია. ყველა გამონათქვამს ტატიანესას, რასაც როგორც აღნიშნეთ, თანხვედრავს მართლმადიდებლურ მოძღვრებასთან ჩვენ ციტირებათა ჟამს ხაზს უსვამთ, ხოლო რაც კი განეშორება უცდომელ რწმენას შეძლებისდან გვარად განმარტავთ. კვლავ დაუბრუნდებით იმ მოვლენას, რასაც ქვეყნის შესაქმე ჰქვია და რასაც ტატიანეს თქმით წინ უსწრებდა ლოგოსის, ანუ ღვთის სიტყვის, იგივე ძეღმერთის შობა მამისგან. ამის შემდეგ ტატიანე ძეღმერთს, იმავე ღვთის სიტყვას აღიარებს სამყაროს დასაბამად. ეს ერთი შეხედვით ჯანსაღი აზრია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ღმერთი ყოვლადწმინდა სამება და მათ შორის მეორე ჰიპოსტასი ყოვლადწმინდა სამებისა ძეღმერთი არის სამყაროს დასაბამი იმ გაგებით, რომ მისი ნებით შეიქმნა ყოველივე, მაგრამ თუ ამ დასაბამობაში ჩვენ იმას ვიგულისხმებთ, რომ ღვთის არსება, ღვთის ბუნება დაედო საფუძვლად შესაქმეს და შესაქმე თანაზიარია ღვთის ბუნებასთან, ეს გახლავთ უკიდურესად გაუკუღმართებული აზრი, რადგანაც ეკლესიური სწავლებით მთელი შესაქმის საფუძველი და სათავე არის არა ღვთის არსება, რომელიც არავის არასოდეს არ განეყოფება და რომელთანაც თანაზიარი პირდაპირ მნიშვნელობით, ესე იგი არსობრივად მისი ნაწილის მქონე ღვთის ბუნების არც ერთი ქმნილებათაგანი არ არის და არ შეიძლება იყოს. შესაბამისად ეს არსება საფუძველი არ არის შესაქმისა, არამედ საფუძველი შესაქმისა გახლავთ ღვთის ნება. ანუ ღვთის ნება ის ძალა, რამაც ყველაფერი აღაგო და არავინ არც ერთი მოძღვარი საეკლესიო მართლმადიდებელი არასოდეს მინიშნებითაც კი არ მიუთითებდა ოდესმე იმას, რომ ღვთის არსებისგან შეიქმნა ყოველივე. ღვთის არსებისგან, ღვთის ბუნებისგან, ისე როგორც ღვთის პირთაგან ყოველივე შეიქმნა, ეს შეგვიძლია ვთქვათ მხოლოდ გადატანით მნიშვნელობით, როგორც მშობელი და დამბადებელი და შემქმნელი, ანუ საფუძველი და სათავე ყოველივესი ღვთიურობაა, ღვთეება, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ღვთის არსების ნაწილია შესაქმეში, ეს ყოვლად შეუწყნარებელი აზრია. ტატიანეს მსჯელობაში უფრო გადახრა აქეთკენ გვაქვს, ანუ გადახრა იქეთკენ, რომ ძეღმერთი არსობრივად თითქოს და ეთანხმება, ეთანადება, შეეზიარება ქმნილებას და აქ ფაქტობრივად უკვე რაღაც პირველ ნიშნები და პირველ საფუძვლები ორიგენისტული და მოგვიანებით არიანული გაუკუღმართებისა ძეღმერთის როგორც შესაქმეთა დასაბამის და თვით ძეღმერთის როგორც ქმნილების შესახებ უკვე სახეზია. თუნდაც ეს აზრი, რომ ტატიანეს სიტყვები რომ მოვიტანოთ ახლა, იგი ვიცით სამყაროს დასაბამად, ესე იგი ძეღმერთის სიტყვა ღვთისა, რაც იქმნა გაცემის გზით და არათუ მოკვეთის გზით. აქ იგულისხმება, რომ თითქოს მამაღმერთმა გასცა ძეღმერთი, რაც შესაქმით დაგვირგვინდა. შემდგომ ტატიანე განაგრძობს, მამისაგან ღვთის სიტყვის შობამ, ანუ სიტყვის გამოსვლამ მამისაგან დაჰბადა ყოველივე, მაგრამ თვით მამას ნაკლულევანებას სიტყვისას, ანუ მამას უსიტყვობას ვერ განუკუთვნებთ. სიტყვა და გონება ბერძნულში ერთი და იგივე ცნებით ლოგოსით გამოითქმის ხშირად და ალოგოს, ანუ უსიტყვო, რაც გათანაბრებულია უგონებოსთან, უაზროვნოსთან, აი ამ გაგებას ტატიანე მიუხედავად მისი გაუკუღმართებული ტერმინოლოგიურ აზრობრივი მსჯელობებისა, აი მართლაც უკიდურეს გაუკუღმართებას, რომ თითქოს მამისაგან ძის, ანუ მისი სიტყვის, მისი აზრის გამოსვლით მამა დაცარიელდა სიტყვისაგან და აზრისგან, აი ამ აზრს ის მკვეთრად უპირისპირდება, როდესაც ამბობს და გარკვეული სახეობრივი სიმბოლოც მოაქვს. ისევე როგორც ერთი ჩირაღდნისგან მრავალი ცეცხლი აინთება, ხოლო სხვა მრავალი ჩირაღდნის ანთება პირველ ჩირაღდანს სინათლეს არაკლებს, ასევე ლოგოსიც, რომელიც გამოდის მამის ძალისგან, ესეც დაუზუსტებელი გამონათქვამია, რაც ნიშნავს მამის ძალა, მაშინ როცა პავლე მოციქულის სწავლებით ვიცით, რომ სიბრძნე და ძალი მამისა თავად ძეღმერთია, თავად ღვთის სიტყვა. ლოგოსიც, ანუ ღვთის სიტყვაც, რომელიც გამოდის მამის ძალისგან, უსიტყვოდ როდი ტოვებს მშობელს. მეც ვმეტყველებ, თქვენ კი ისმენთ, მაგრამ სიტყვის გადასვლით ჩემგან თქვენამდე, მე მეტყველი სიტყვისგან როდი ვიცლები, არამედ გამოვცემ რა ხმას, იმას ვესწრაფი, რომ გავამშვენო თქვენში არსებული უშვერი ნივთი.
ეს მოტანილი სახეობრივი მსჯელობა ჩვენ იმაზე მიგვიტითებს, რომ რაღაცას წოდება ტატიანე, რაღაცის გამოთქმას ცდილობს, მაგრამ არც გონებრივი და არც ტერმინოლოგიური სრულყოფა მას არ ყოფნის იმისთვის, რომ ჭეშმარიტი სწავლების უცდომელობა დაიტიოს და დაიცვას, ამიტომ ერთი მხრივ ის მამისა და ძის თანამყოფობას, მარადიულს ასაბუთებს და რომ მამისგან ძის შობა არ გულისხმობს მამის დაცარიელებას ძისგან, მაგრამ მეორე მხრივ აშკარა ნიუანსია იმისა, რომ ამ ძისგან აინთება მრავალი ჩირაღდანი, ანუ ძე გადადის მრავლობაში, რომ ძე არის შესაქმის მთლიანობა და ძისგან არსებითად, არსობრივად, ბუნებითად, ანუ მისი ბუნების, ძის ბუნების გზით შესაქმე ფუძნდება. აი ეს ორი მხარე მოძღვრებისა, ერთი მხრივ მართებული, რომ მამა და ძე თანაარსია ყოველთვის, ხოლო მეორე უმართებულო, რომ ძე ხდება შესაქმის არსობრივი საფუძველი და არა მხოლოდ ნებელობითი. ეს ორი მხარე გამთლიანდებოდა და ღირსეულ სწავლებას ჩვენ მივიღებდით ტატიანეს, რომ ძის შობა მამისგან მართლმადიდებლური ტერმინოლოგიით გამოერთქვა, რაც ასე შეჯამდება, რომ ძე ღმერთი მართლაც იშვება ჭეშმარიტად მამისგან, მაგრამ ეს შობა არის დაუსაბამო და დაუსრულებელი. რაც დაუსაბამოა, ის აუცილებლად დაუსრულებელია და შესაბამისად, რაც ბუნებითად დაუსრულებელი, ის აუცილებლად ბუნებითად დაუსაბამოა. ამიტომ მართლმადიდებლობა სწორედ ამგვარად ასწავლის ძის შობას მამისგან, არა იმგვარად, რომ ძე იშვა მაშინ, როდესაც სამყარო უნდა შექმნილიყო თითქოს და რომ ძის შობა არის სამყაროს შექმნა, არამედ მხოლოდ და მხოლოდ იმაზრით, რომ ძე მარადიულად ყოფობს მამაში და მარადიულად იშვება მისგან. აი ეს სწავლება ერთი მხრივ ძისა და მამის აბსოლუტურად ერთიანი ბუნებითი განუყოფლობისა და მეორე მხრივ ძის პიროვნულად მარადიული შობა მამისგან და შესაბამისად ძის პიროვნულობის მარადიული თვითმდგომობა და მამისაც ასევე მარადიული თვითმდგომობა სწორედ ამ მართლმადიდებლურ ფორმულირებაში წევს. რაც შეეხება ტატიანეს, ის განაგრძობს თავის მოძღვრებას ძე ღმერთის შესახებ და ამბობს: ისევე როგორც დასაბამად შობილმა ლოგოსმა, თვითონ ეს აზრით, რომ ღვთისმსიტყვარის დასაბამად შობილი ვერ თანხვდება ზედმთლად გაუკუღმართებული შეიძლება არ იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეკლესია ასწავლის ძე ღმერთის მყოფობას დასაბამში, ესე იგი ტერმინი დასაბამი ძე ღმერთის მყოფობაზე შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, როგორც ეს იოანეს სახარების დასაწყისშივე დასაბამში იყო სიტყვა. და სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო ის სიტყვა. ასე რომ ტერმინი დასაბამობა არ აკლებს ძეს ღმერთობისგან, რადგანაც ეკლესიური განმარტებით დასაბამში მყოფობა ნიშნავს მარადიულ მყოფობას და არა გარკვეულ ჟამს შექმნას. დასაბამში ქმნილობა, რა თქმა უნდა, გარკვეულ ჟამს შექმნას ნიშნავს, მაგრამ დასაბამში მყოფობა მარადიულ მყოფობას ნიშნავს და მით უმეტეს წარსულ დროში იყო, ესე იგი ყოველთვის იყო. და მიუხედავად ამისა, რომ დასაბამობა ამ გაგებით ძე ღმერთისადმი ითქმის, მაინც ფრაზა ტერტულიანეს, რომ დასაბამად შობილი თუ ის შობილში მართლაც მარადიულ შობას არ მოიაზრებს და მხოლოდ მოიაზრებს იმ გაგებით, რომ იშვა ძე მამისგან და უკვე ის მამაში აღარ მყოფობს და დამთავრდა შობა. აი თუ ამაზრით ამბობს ის, იმიტომ რომ შობილობა ამ შემთხვევაში როგორც თითქოს აღსრულებული პროცესის და დაბოლოებული პროცესის წარმომაჩენელი ტერმინი, რა თქმა უნდა, მიუსადაგებელია, კვლავ გავიმეორებთ იმ უწმინდეს მართლმადიდებლურ სწავლებასთან, რომლის თანახმადაც ძე ღმერთი, როგორც შობილი, მარადიულად შობილია და მარადიულად მამაში მყოფი. არასოდეს არ არის წამი, რომ მამისგან განიყოს ძე ბუნებითად და არასოდეს არ არის წამი, რომ მამისგან შობილი არ იყოს ძე პიროვნულად. აი ეს გახლავთ მართლმადიდებლური სწავლება. მაგრამ ტერტულიანი განაგრძობს, ისევე როგორც დასაბამად შობილმა ლოგოსმა თავის მხრივ შვა ჩვენეული შესაქმე, ამიტომ აღნიშნავთ სწორედ, რომ აი ასეთი პარალელი უკვე მკვეთრად მიგვითითებს, რომ იმ დასაბამში ღვთის სიტყვის შობილობა ტატიანეს არ ესმის მართლმადიდებლურად, მას ეს შობილობა არ ესმის მარადიულად და დაუსრულებელ მოვლენად, არამედ ესმის დამთავრებადად, რომ იშვება რა დამთავრდება ეს პროცესი. იმიტომ რომ მაშინ ასეთ მკვეთრ პარალელს შესაქმესთან დაკავშირებით ის არ გაავლებდა, რომ დაუშვათ როგორც მამისგან იშვება ძე, თურმე ამგვარად ვიშვება შესაქმე ძისგანაც. მით უმეტეს ეს მეორე გზის ხმარებული ტერმინი შობა კიდევ უფრო მეტ გაუკუღმართებას იტევს, რადგანაც ტერმინი შობა იმით ემიჯნება ტერმინ ქმნას,
რომ შობაში არსობრივი ნაწილის გაცემა იგულისხმება, ხოლო ქმნაში მხოლოდ ნებელობითი აქტის საფუძველზე საკუთარი არსების მონაწილეობის გარეშე რაიმეს დამზადება. როგორც ამ ქვეყნად მაგალითად შვილი იშვება მშობლებისგან და მშობლების არსობრივი ნაწილი მასში არის და ჩვენ არ ვამბობთ რომ შვილი იქმნება მშობლებისგან, მაგრამ ნივთი იქმნება ოსტატისგან და ამ ნივთის წარმოქმნის საფუძველი არის ოსტატის ნება და არა ის რომ ოსტატის როგორც ადამიანის ადამიანური ბუნების ნაწილი გადავიდა ნივთში. პირდაპირი მნიშვნელობით. მხოლოდ ოსტატის ნებელობას რახვა, გონება და შემდგომ ფიზიკური ქმედება იმ ზრახვისა და იმ ნების აღსასრულებლად ხდება საფუძველი ნივთის ქმნისა. ამიტომ ითქმის, რომ შექმნა ეფუძნება ყოველთვის ნებას, ხოლო შობა პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობთ ამ ტერმინებს, იმიტომ რომ პირობითად ზოგჯერ შობაც შეიძლება გამოყენებული იქნას, როგორც ჩვენ ადრეც აღნიშნავდით, ქმნასთან დაკავშირებით და ქმნაც ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც ზოგჯერ შეიძლება თითქოს შობას გაუიგივდეს, უფრო ეს ალბათ ითქმის მეორე ტერმინზე, ქმნასთან იდენტურ ტერმინზე, როგორიცაა დაბადება. აი დაბადება მაინც დამკვიდრდა, თუნდაც ზეპირ სიტყვა ხმარება და შემდეგ წერილობითიც, მაგრამ არა საეკლესიო ენაში შობის მნიშვნელობით. მაშინ როცა დაბადება აბსოლუტურად იგივე ტერმინი გახლავთ საეკლესიო კონტექსტში და მთელი ძველი ქართული მწერლობის მადზე, რაც შექმნა. დაბადება არანაირად არ გულისხმობს შობას. დაბადება გულისხმობს მხოლოდ შექმნას. სამწუხაროდ ეს აღრევა ტერმინ დაბადებასთან დაკავშირებით ჩვენ შეიძლება ცალკეულ გამოკვლევებშიც ვნახოთ, სადაც ძველი ქართული ტექსტებია განხილული. ან ზოგჯერ როდესაც ესა თუ ის გამომცემელი ტექსტისა ზედმეტს შეეცდება რომ იტყვიან და საღვთისმეტყველო განმარტებების და ან და კომენტარების ნართვის ვალდებულებასაც იკისრებს, ცდომილებანი არაიშვიათია. რამდენიმე გამოკვლევაში პირდაპირ წერია რომ რომელიმე წმინდა მამასთან დაკავშირებით, რომ თითქოს იგი ასწავლდა ცეხმერთის დაბადებულობას, რომ ცეხმერთი დაბადებულია მამისგან. კვლავ აღნიშნავთ, რომ დაბადებულობა ძველ ქართულში აბსოლუტურად იგივეა, რაც შექმნა, რაც გაჩენა, არაფრისგან გაჩენა და მკვეთრად ემიჯნება ტერმინი დაბადება შობას. ამიტომ როცა პირდაპირ მნიშვნელობით მოუხმობთ ჩვენ ტერმინებს შობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ დაბადება ქმნა, პირდაპირ მნიშვნელობით სწორედ ის აზრი უნდა ჩავდოთ აღნიშნულ ტერმინებში, შობა გულისხმობს არსების გაცემას, არსობრივ თანაზიარებას, არსობრივ თანაარსობას, შობილისას და მშობლისას, მაშინ როცა ქმნა გამორიცხავს არსობრივი ნაწილის გაცემას და ეფუძნება მხოლოდ შემქმნელის ნებას. ამიტომ ვამბობდით ჩვენ ადრე არაერთგზის, რომ მთელი შესაქმე დაფუძნებულია არა ღვთის არსებაზე, ანუ ღვთის არსების გაცემა კი არაა შესაქმე, არამედ მთელი შესაქმე დაფუძნებულია ღვთის ნებაზე, ღვთის ნების საქმედ ქცევა, ღვთის განზრახვის სრულყოფა არის შესაქმე იმავე ღვთისგანვე აღსრულებული, რა თქმა უნდა, მან ინება და სრული არაფრობისგან და არა თავისი არსებისგან, არამედ სრული არაფრობისგან შექმნა ყოველივე. რაც შეეხება შობადობას ბუნებითი მნიშვნელობით იქ ნებაზე არ מחვილდება ყურადღება, რა თქმა უნდა, იქ מחვილდება არსობრივ გაცემაზე და არსობრივ ერთებაზე, რომ მამისაგან შობილი ძე არსით და ბუნებით მამისეულია. როდესაც შესაბამისად პარალელს გავავლებ და იდენტურობას ან და მსგავსებას დავინახავთ ღვთისა და შესაქმის ურთიერთმიმართებასა ერთი მხრივ და მეორე მხრივ საკუთრივ ღვთის სამპიროვნულობაში მამისა და ძის ურთიერთმიმართებას შორის, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან გაუკუღმართებულად გვესმის ტერმინი შობა და აქ რომ მართლმადიდებლური ფორმა მიეცა ტატიანეს თავისი მოძღვრებისთვის, ჩვენს მიერ წაკითხულ წინადადებას ასეთი სახე უნდა ჰქონოდა. ისეო როგორც დაუსაბამოდ, არა დასაბამად, არამედ დაუსაბამოდ მამისაგან შობილმა ლოგოსმა, მამისეული და სულიწმიდისეული და თვით თავისივე ნებით, იმიტომ რომ ერთია ნება ყოვლადწმიდა სამებისა, სულ არაფრისგან შექმნა ჩვენეული სამყარო, რაჟამს განახორციელა მან შემოქმედებითი აზრი და სრულყოფა მისცა მას, ხოლო ეს შემოქმედებითი აზრი ყოვლადწმიდა სამების ჰიპოსტასების მონაწილეობით ასე გამოითქმის, რომ შესაქმე აღესრულება მამისაგან ძის მიერ სულიწმიდაში, აი ამის აღსრულება რა თქმა უნდა საღვთონების ხორჩესხმა პირობითი გამონათქვამით საღვთონების საქმედ ქცევა. კვლავ აღნიშნავთ, რომ ტატიანეს ფრაზას მართლმადიდებლური სახით ასეთი ფორმულირება უნდა ჰქონოდა, რომ დაუსაბამოდ მამისაგან შობილმა ლოგოსმა და ღვთის სიტყვამ მამასთან და სულიწმიდასთან ერთად აღასრულა შესაქმე. აი ესა მართლმადიდებლური სწავლება სრული არაფრობისგან. ხოლო ტერტულიანე კი გაუკუღმართებული ტერმინოლოგიური ფორმულირების შემდეგ განაგრძობს. ასევე მეც ღვთის სიტყვის დარად, ახალშობილი და ჭეშმარიტების შემეცნების შემთვისებელი, თავის თავზე ამბობს ამას, რომ მე ვარ ახალშობილი და ჭეშმარიტი შემეცნების შემთვისებელი, კეთილ შევაწყობ
ჩემი თანამკვიდრი ნივთიერების აღრევას. ეს ბოლო ფრაზეოლოგია იმდენად ბუნდოვანი ან და იმდენად მოკლებულია რაღაც დახვეწილობას, რომ აზრის გამოტანა ჩვეულებრივ ჭირს. მაგრამ რამდენადაც ტატიანე მატერიის და ამ ქვეყნიური სამყაროს დასაბამიერებაზე და შექმნილობაზე საუბრობს, ეს მას უკვე მართლმადიდებლობასთან და ქრისტიანულ სარწმუნოებასთან რა თქმა უნდა აახლოებს, იმიტომ რომ განსხვავებით სხვა სოფხედველობრივი სისტემებისგან, სხვა ფილოსოფიური მიმდინარეობებისგან ერთადერთი სწორედ საეკლესიო მოძღვრება, რომელიც მთელი სამყაროს ქმნილობას აღიარებს. კვლავ აღნიშნავთ, რომ ტერმინი ქმნილობა ჩვენ შეიძლება ფილოსოფოსებთანაც ხშირად ვნახოთ და ღმერთის სახელდება შემოქმედად, მაგრამ ყველა მათგანი აღნიშნულ ტერმინებში მხოლოდ პირობით შინაარსდებენ. ბუნებითი მნიშვნელობით ქმნადობას ისინი არასოდეს არ გულისხმობენ და არ შეიძლებოდათ ეგულისხმათ, იმიტომ რომ მათი სოფხედველობრივი სისტემა დიამეტრულად საწინააღმდეგოა. თვით პლატონიც ღმერთს უწოდებს შემოქმედს, შემქმნელს, მაგრამ ბუნებითი მნიშვნელობით კი არა, რომ ის მართლაც შემოქმედია, მართლაც შემოქმედი, როგორც აღნიშნეთ, ყოვლითურთ თვითვეა წყარო მისგან წარმოქმნილი და მის მიერ შექმნილი რაიმე საგნის ან და მოვლენისა. ანუ მასალაც თვით რომ მისგანვეა შექმნილი. ანუ სრული არაფრობისგან რომ ქმნის რაიმეს, აი ესაა ბუნებითი შესაქმე და ამის აღსრულებელია ბუნებითი შემოქმედი. მაგრამ პლატონისეული ღმერთი დემიურგი წინასწარ არსებული, ესე იგი არამისგან შექმნილი, არამისგან დაბადებული ქაოსისგან, ხოლო ეს ქაოსი 4 სტიქიონის არევობაა, ესე იგი მატერია, რომელიც წინასწარ არსებულია და ღვთისგან არაა შექმნილი, აი ეს მატერია ღვთისგან ხდება ფორმირებული. ესაა პლატონის სწავლება ეგრეთ წოდებული შესაქმის შესახებ და მთელი ანტიკური ტრადიცია, გვიან ანტიკურიც იქნება ეს ნეოპლატონიზმი, თუნდაც პლოტინი, პროკლე და სხვები, რა თქმა უნდა, მთლიანად გამორიცხავენ პირდაპირ მნიშვნელობით შესაქმეს და მხოლოდ აი ამგვარ მოწესრიგებას, ფორმის მიცემას, ან და ემანაციას, გადმოღვრას, გამოცემას, გამოშუქებას იმისას, რაც თავისთავად არსებობს, აი ამას მოძღვრობენ. პლოტინის სწავლება კიდევ უფრო შორს მიდის და მას მთელი ეს სამყარო ღვთიური არსების ნაწილად ეგულვის, არა ღვთის ნებაზე დამყარებულად, იმიტომ რომ ღვთიურობა ნეოპლატონისში ნებას მოკლებულია, მას უნდა თუ არ უნდა მისგან დამოუკიდებლად, მაგრამ მისი სისავსისგან ყველაფერი იქმნება და ნივთიც ისევე ნაწილია იმ უზენაესი ერთის ბუნებისა და არსებისა, როგორც თუნდაც უაღმატებულესი ძალნი. აი ესაა ნეოპლატონური სწავლება, რაცაც დიამეტრულად საწინააღმდეგოა საეკლესიო მოძღვრება, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, მთლიანად და ყოვლითურთ ღმერთს ნებელობას განუკუთვნებს, შესაბამისად პიროვნულობას და პიროვნული ნებელობით მთელი შესაქმის აღსრულებას გვასწავლის, რომ შესაქმის აღსრულება ინება უფალმა და სრული არაფრობისგან განახორციელა და აქედან გამომდინარე მთელი შესაქმეც ღვთისნების აღსრულება და არა ღვთის არსების თავის თავში ბუნებითად დამტევი. სხვათა შორის ეს აზრი, რომ მატერია დასაბამიერია განსხვავებით პლატონურ, არისტოტელურ და სხვა მოძღვრებებისგან, ტატიანესთანაც როგორც აღნიშნეთ, მკვეთრად ხვდება, როდესაც ის ამბობს: ნივთიერება დაუსაბამო არ არის, შობილია იგი და შექმნილია არავინმე სხვის მიერ, არამედ მარტოოდენ ყოველთა შემოქმედისგან დაიბადა იგი. ამ შემთხვევაში შობილობა ძნელი გასაგებია, რაც ნიშნავს უფრო მაინც ალბათ დაბადებულობას, ქმნილობას გულისხმობს ტატიანე და ამიტომ ეს სიტყვები ჩვენ შეგვიძლია რომ თანხვედრად მოვიაზროთ მართლმადიდებლურ სწავლებასთან. განსაკუთრებით ხაზს გაუსვამთ ღირსებას, მისი მკვეთრი ფორმულირებისას და ეჭვიანა რომ ტატიანეს ადრესატად და საწინააღმდეგო აზრის გამომთქმელებად ხელოვნებაში აქვს მთელი ანტიკური ტრადიცია, ამიტომ მისი ეს მკვეთრი ფორმულირება, რომ ნივთიერება დაუსაბამო არ არის, ამ ანტიკური აზროვნების რადიკალურ უარყოფას ნიშნავს. აღნიშნული ძეგლის მისი აპოლოგეტური შრომის მომდევნო ნაწილი საკუთრივ ქრისტოლოგიურ და სოტერიოლოგიურ სწავლებას გადმოგცემს, უბრალოდ ეხება ამგვარ სწავლებას, კერძო სწავლებას მკვდართა აღდგომის შესახებ. განსაკუთრებით აღნიშნულ სწავლებასთან დაკავშირებით ტატიანე განაგიქებს სტოიკოსთა, სტოიკური ფილოსოფიის საფუძვლებს, მის სისტემას და ესაა სრულიად მართებული და ღირსეული განკითება სტოიციზმისა, რადგანაც ანტიკურ ტრადიციაში თუ რაიმე მართლაც აბსოლუტურად აზრს მოკლებული ფილოსოფიური სისტემა იყო მთლიანობაში, მიუხედავად ცალკეული ღირსეული და ტერმინოლოგიურად დახვეწილი და საჭირო სწავლებებისა, მთლიანობაში თუ რაიმე სისტემა იყო მართლაც გონებრიობას, აზრობრიობას და ცნობიერებას მოკლებული, ეს გახდა სწორედ სტოიციზმი, რომელიც ქადაგებდა, რომ სამყარო ისევე არის ცოცხალი, ცოცხლობა ამ შემთხვევაში მას არ გულისხმობს, რასაც ჩვენ ვესწრაფვით, რომ მიუთითოთ, ასე იგი იმგვარადვია ცოცხალი, როგორც ნებისმიერი სხეული და ეს ცოცხლობა მათ მიერ როგორაა განმარტებული, რომ სამყარო
იბადება, იზრდება და კვდება. მაგრამ სამყაროს სიკვდილი არ ნიშნავს ყველაფრის გაქრობას, ის რაც შიგთავსია, ძირეული მარცვალია სამყაროსი და რასაც სტოიკოსები უწოდებდნენ იმავე ტერმინს, რასაც ჩვენ ზემოთ ვახსენებდით, ლოგოს, ანუ სიტყვა, მაგრამ სიტყვა ამ შემთხვევაში საერთოდ ვერ ფარავს ამ სტოიკურ აზრს, ეს უფრო რაღაც ესეთი მარცვალია, თესლობითი ხასიათის მარცვალი და ეს სწორედ ასე აქვთ მათ ფორმულირებული ლოგოს სპერმატიკოს, ანუ თესლობითი ლოგოსი, აი ეს როგორც ყველაფრის სათავე და ყველაფრის თავის თავში შემამკვრივებელი და ყველაფრის თავის თავისგან აღმომაცენებელი, ასე გაიგება სტოიკოსებთან ლოგოსი. ეს ლოგოსი შეუმუსრავია, თავის თავისგან ის აღმოაცენებს სამყაროს, ეს სამყარო იზრდება, უახლოვდება გარკვეულ მიჯნას, მწვერვალს და შემდეგ ყვავილივით ჭკნება და დასასრული სამყაროს სტოიკოსთა აზრით არის მისი მთლიანად ცეცხლში შთანთქმა. მაგრამ ამით არ მთავრდება მოვლენა, იმავე ლოგოსისგან კვლავ აღმოცენდება მთელი ეს სამყარო ზუსტად იგივე აბსოლუტურად იგივეობრივი წინარესთან, მთელი თავისი ნებისმიერი თუნდაც შემთხვევითი ატრიბუტებით, რომ კვლავ დაუშვათ იგივე სოკრატე იქნება, იგივე ძაღლი ეყოლება, იგივე პითაგორა იქნება უფრო ადრე და ასე შემდეგ. ყველაფერი აბსოლუტურად იმავე წესით განმეორდება, ისევ შეიმუსრება, კვლავ ისევ აღმოცენდება და აი ასე დაუსრულებელი ციკლური წრებრუნვები სტოიკოსებისა, რა თქმა უნდა, მიუღებელი აღმოჩნდებოდა დადიანესთვის. თუმცა დავძენთ აქვე, რომ საკუთრივ ეს ცეცხლში შთანთქმა სამყაროსი, ჩვენ თუ ამ შემთხვევაში ხედველობაში არ მივიღებთ ამ მართლაც ნონსენს სტოიკურად დაუსრულებლად ერთი და იგივე სამყაროს ციკლური განმეორებისა, საკუთრივ სამყაროს აღსასრულის ეს მხარე, რომ ის ცეცხლში შთანთქმება, საკმაო პარალელს პოულობს საეკლესიო მოძღვრებასთან სამყაროს ასევე ცეცხლში შთანთქმის შესახებ ამ დაძველებული კვდომადი ხრწნადი მატერიისა, როგორც ეს მკვეთრად არის გამოთქმული წმინდა ბასილი დიდის მიერ და თვით ამ მოვლენის ამსახველი სტოიკური ტერმინიც ეკპიროსის, ანუ ეკპიროზისი, ასევე ბასილი დიდმა ჩათვალა მართლმადიდებლური მოძღვრების ამ კუთხით მეორედ მოსვლასთან დაკავშირებული და სამყაროს ამ დაძველებული და მოსპობადი ხრწნადი ნივთის ცეცხლში შთანთქმის გამომხატველობისთვის მისადაგებულ ტერმინად. აი ეს სტოიკური სიტყვა მან ამ კუთხით მიიჩნია. სხვა შემთხვევებიც მრავალია, როცა სტოიკური ტერმინოლოგია ღირსეულად იყო გამოყენებული ეკლესიის მამათა მიერ, სხვათა შორის ერთი ვრცელი ნაშრომიცაა გამოცემული ამ საკითხთან დაკავშირებით, ეკლესიის მამათა სტოიციზმი. მართალია ეს ფორმულირება ან მცდარია თუ პირდაპირ გააზრებით მოიყვან და სამუშაო ტერმინია, ისე როგორც ჩვენ ხშირად ხვდება ეკლესიის მამათა ნეოპლატონიზმი, პლატონიზმი, არისტოტელიზმი და სხვა. მაგრამ აქ მხოლოდ ის იგულისხმება, თუ ამას ჩვენ მართებულ გესს მივცემთ, რომ გარკვეული დებულებანი ან და უფრო ხშირად გარკვეული ტერმინები, რაც მართლმადიდებლური მოძღვრების დამტევნელად შეიძლებოდა წარმოჩენილიყო აი ამ სისტემებისგან მოხმობილ იქნა ეკლესიის მამათა მიერ და არანაირად სარწმუნოებრივი სამოძღვრო თანხმედრა, რა თქმა უნდა, მათ შორის. ამიტომ სტოიკური ტერმინოლოგია და ცალკეული გამონათქვამები მათი, რაც კი ღირსეულად იქნა მიჩნეული ეკლესიის მამათაგან, როგორც ვთქვით, გამოყენებულია, მაგრამ თვითონ სტოიციზმი თავისთავად როგორც სოფხედველობრივი სისტემა ყოველთვის უკიდურესად იგმომოდა ეკლესიის მამათაგან და მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ სწორედ დადიანე. ამ საგიძე ჩვენ უფრო დაწვრილებით შემდგომ საუბარში განვაგრძობთ მჯერობას, ამჯერად დაგემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისათვის.